გამარჯობა მეგობრებო, დღეს მე გადავწყვიტე რომ გავაკეთო ჩელენჯი და ეგრეთ წოდებული 10 ნარინჯს ვიკლებოთ დღის განმავლობაში არასწორი კვებით და ბიუჯეტურად, მთლიანად უკვე ბიუჯეტური არის, არასწორი კვებით და სანამ ვიდეოს ყურებას დაიწყეთ, დაგვასაბსკრაიბეთ, გამოგვიწერეთ, დალაიქეთ, ავიდეთ 2000 ლაიქზე. და ახლა რა ხდება, უნდა ვიყიდოთ დილის საკვები, შუა დღისა და საღამოსი. აბა დავეშვით. მოდი შევიდეთ, რა მოგვივა 10 ლარად რანდომ მაღაზიაში, რომელიც არის ვილმარტი, შევიდეთ. საოცრად უნდა დაიწყოს არასწორი კვებით. ამისთვის გვჭირდება რა? ეგრეთ წოდებული ერთჯერადი სუპი, რომელიც არის მეორე სართულზე. წავედით. წამოდით, წამოდით. უნდა ვიყიდოთ ერთჯერადი სუპი, რომელიც არ ვიცი სად არის. აქ არ არის. მეგობრებო, აი აგერ ყოფილა ერთჯერადი სუპები და მოდი ვიყიდოთ ისა, რომელიც არ მევასება. დააკვირდით, არ ვასპონსორებთ. წავედით. წამოდით მეგობრებო, ახლა უნდა ამას ხო უნდა მიაყოლო რაღაცა. ეს არის ეგრეთ წოდებული ხსნადი კავა და ვიყიდოთ ხსნადი კავაც. ხსნადი კავა უეჭველი რა. ხსნადი კავა არ გაქვთ? აგერ აქვს ხსნადი კავები. აი ეს ავიღოთ მეგობრებო. ორი ცალი. აა დებილები ვარ. ეს არის დილის საკვები, რომელიც არასწორი კვებით მიგება. ახლა უნდა ვიყიდოთ საკვები, რომელიც უნდა შევწამოთ შუადღეზე. ეხლა გვინდა ჩვენ ეგრეთ წოდებული შუადღის საკვები, რომელიც არის ლობიანი. სამწუხაროდ ლობიანები არაა. გაჩი, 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 გაჩი. სამწუხაროდ სწრაფი ფასტფუდი, ეგრეთ წოდებული ლობიანი არ იყო და ამის გამო უნდა ავიღოთ კოკაკოლა. ეგრეთ წოდებული კოკაკოლა, რომელიც უნდა მივარყოლოთ შუადღის საკვებს, თან კოკაკოლა იმიტომ მინდა რომ გათამაშებაში მოვიგო რა. მოკლედ მეგობრებო, რაც ჩვენ გვინდოდა ის ვერ ვიყიდეთ, ვინაიდან საცნობი არ მუშაობდა. ეს ყველაფერი დაგვიჯდა 4.40 და დაგვცა 5.60. ახლა უნდა ვიყიდოთ შუადღის საჭმელი და საღამოს წავედით. მოკლედ ვიძებთ სწრაფ კვებას და ვერ ვიპოვეთ. წავედით აბა. ხოფა დავათვალიერებ დაათვალიერეთ. მოდი წავიდეთ და სწრაფი კვება ვიპოვოთ რა. ერთ-ერთი სწრაფი კვება ვიცი, რომელიც არის რურუაზე. წამომყავით მეგობრებო. აი მეგობრებო, ვერცად ვერ ვიპოვეთ სწრაფი კვება და ახლა გადავწყვიტე წაღარ რაც გითხარით, იქ წავიდეთ, წავედით. მოკლედ მეგობრებო, არც აქ აღმოჩნდა ფასტფუდი ღია, ვინაიდან არის ახალი წელი და ყველაფერი არის დაკეტილი. ამის გამო გადავწყვიტე, რომ ერთ-ერთი შანსი კიდევ გამომენახა და სხვა რაღაცა მეყიდა რა. მოდი ახლა ჩავჯდეთ ავტობუსში. არც ფეხით წავიდეთ, ფეხით წავიდეთ ჯობია. აი მეგობრებო, ყველაფერი არის დაკეტილი. დააკვირდით, დააკვირდით ბაზრობას. აი რა ბაზრობა არის დაკეტილი რა. 90% არის ყველაფერი დაკეტილი. და ვერაფერს ვერ ვყიდულობთ რა. და გადავწყვიტე ასე წავიდეთ. წავედით. გაჩი. აი მეგობრებო, წამოდით, წამოდით, წამოდით. აი ამნაირია მოგესალმებით. წამო, წამო. მოდით. მადლობა. მადლობა. მეგობრებო, აბსოლუტურად ყველა აფერი არის დაკეტილი, რასაც უეჭველი ვაფშე ფასტფუდი რამე ვერ ვიყიდე. და გადავწყვიტე რომ 24/7 მუშაობს ერთი მაღაზია და ვიყიდო საღამოსთვის დაწოლის დროს ეგრეთ წოდებული ცხიმიანი შოკოლადიანი ფუნჯუშა, რომელიც არასწორი კვების ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. წავიდეთ. მოკლედ მეგობრებო, არავითარი ფასტფუდი არსად არ აქვთ და წავედით. მეგობრებო, აზრი აღარ აქვს, ფასტფუდი რამე ვერ ვიყიდეთ, ვერ შევიძინეთ არც ერთ მაღაზიაში, არსად არ ქონდათ ფასტფუდი რა. და გადავწყვიტეთ რომ ცოტა სწორ კვებაზეც მივაწვეთ, მაგრამ ამ ფულს ფასში სწორი კვების არაფერი არ მოგვივა და არასწორი კვების რაც გვინდოდა არსად არ იყიდებოდა. და რა ვიყიდოთ მე ვერ გავიგეთ და გადავწყვიტე რომ ამ ფასში შევიძინო ეგრეთ წოდებული სასუსნავი რამე რა. წავედით. ახლა მივდივართ ერთ მაღაზიაში რომ რაღაც შევიძინოთ და წავედით. აი მეგობრებო, დაგვრჩა 5:60 და უკან ვისთანაც კონფლიქტი მოგვივიდა, ისინი მოგზნებენ და ჩვენ არ ვიმჩნევთ, უნდა მოვხიოთ აქედან, ვინაიდან შარი არ ავიყიდოთ. წავედით. კიდევ 100 ჯერ გითხარით უკვე მეგობრებო და ფასტფუდი ვერ და ვერ მიპოვეს, მაგრამ გზა არ გვაქვს ფიზიკურად. ამიტომ წავედით. აი მეგობრებო, უკვე იმდენი ხანია ვარ გარეთ, მზე იყო, ჩყეროდა და ახლა უკვე მაგრამ მცივა. აი აქ ერთი მაღაზია არის, მოკლე კამერა ყოველთვის და ხოლმე მოაბრავს კამერა, სპარი, მაგრამ სპარში ფასტ ფუდის არჩევანი საერთოდ არ არის და გადავწყვიტე რომ ჩვეულებრივ უბნის მაღაზიაში შევიდე. აი აქ. ისევ გადავწყვიტე რომ ვიყიდო ერთი ნაცოფი ფასტ ფუდი არ არის და იყოს აი ეს დოშირაკის მივინა ორი ცალი და ავიღოთ ისევ ერთი სნადი, ყავა კი არა და რა ავიღოთ? კრეკერი. აჰა. და შევიძინე კიდევ ფასტფუდი არც არ იყო და 5 ლარში მომივიდა ორი ცალი ეგრეთ წოდებული დოშირაკის მივინა და ეგრეთ წოდებული კრეკერი, რომელიც სნექი არა იგივე რა. და რა ქვია, ეს იყო სულ ფასტფუდი ვერცად ვერ ვიპოვე, სულ ეს იყო და ყველამ დაალაიქეთ, გამომიწერეთ და ავიდეთ 2000 ლაიქზე. და ჩემი ოპერატორი არის ეს. აბა ნახვამდის და დალაიქება არ დაგავიწყდეთ. თუ ახლა ყველაფერს დაწვრილებით, სახლში გაჩვენებთ. წავედით. მოკლედ 10 ლარად მოგვივიდა ეგრეთ წოდებული დოშირაკი, მაკოფე, ხსნადი ყავა, კრეკერი, კოკა-კოლა და ისევ მივინა, ოღონდ დიდ ყუთში და ისევ კოკა-კოლა. სულ ეს იყო მეგობრებო. დალაიქეთ და გვასაბსკრაიბეთ.